2010 ათასმა მოქალაქემ კომპენსაცია უკვე მიიღო. რეგისტრაციის ვადაკი 1 აგვისტომდე გაგრძელდება. საქართველოს მთავრობამ რთველი სუბსიდირების გადაწყვეტილება მიიღო. ჩასაბარებელი ფასები არ დაეცემა. გამიზნე მთავრობის ანტიკრიზისული გეგმის გახსნას ზუსტად სოფელი, ფერმერი, ქართველი გლეხი. ერთიანი ეროვნული გამოცდები პანდემიური რეგულაციების ფონზე დაიწყო. წლის შემდეგ საქართველოდან ღვინის ექსპორტი გაორმაგდა. მეღვინეობის როგორც დარგის განვითარების, ღვინის წარმოების და ხარისხის ზრდის, პოპულარიზაციის, სისტემატიზაციის და სხვა ძალისხმევების ცენტრში ღვინის ეროვნული სააგენტო დგას, რომელიც 2014 წელს შეიქმნა. სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილი, რომელიც ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი იქნება, მინისტრობამდე სწორედ აღნიშნულ სააგენტოს ხელმძღვანელობდა. დღეს საქართველოში ღვინისა და მეღვინეობის საკითხზე ის ყველაზე კომპეტენტური რესპონდენტია. პანდემიის უპრეცედენტო მასშტაბმა და სახეობამ მთელ მსოფლიოზე იქონია გავლენა. მრავალი ინდუსტრია დააყენა გამოწვევის წინ და შეცვალა ეკონომიკური წესრიგი. მეღვინეობა, მევენახეობის დარგი საქართველოსთვის პრიორიტეტულია და როგორც დღეს მთავრობის ხდომაზე შევიტყვეთ, სახელმწიფო სპეციალურად მათზე მორგებულ სუბსიდირების პროგრამას განახორციელებს. ქართულ მეღვინეობაში უდიდესი ძალისხმევა დაიხარჯა სწორედ იმისთვის, რომ დარგს არ დაშჭირებოდა სუბსიდირება და თვითმფარ სექტორად ქცეულიყო. ეს უმთავრესი მიზანი მიიღწია კიდეც ბოლო წლების განმავლობაში. წელს კი პანდემიის გამო სახელმწიფო შესაძლოა პოლიტიკის შეცვლა მოუწიოს. წლევანდელ თვალსა და მეღვინეობის პოლიტიკაზე ვისაუბრებთ ლევან დავითაშვილთან. გადაცემის მეორე სტუმარი კი ეროვნული გამოცდების მიმდინარეობასთან დაკავშირებით იქნება განათლების მინისტრის მოადგილე ქალბატონი ნუნუ მიცკევიჩი. მოგესალმებით ბატონო ლევან. დავიწყოთ პირველ რიგში მთავარი საკითხით. გადაწყვიტეთ, რომ განახორციელოთ სუბსიდირება წლევანდელი რთველისთვის. რამდენად აუცილებელია ეს? განსაზღვრული არის თუ არა მასშტაბი, რა დოზით იქნება საჭირო ჩარევა, თუ შესაძლოა, რომ ბაზარმა დამოუკიდებლადაც გაართოს თავი ურძნის ფასის შენარჩუნებას? დიახ, პირველ რიგში მადლობა გიხდით გურამ მოწვევისთვის და მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. რა თქმა უნდა, რთული წელია, ზოგადად ბევრი მიმართულებით. ეს გამონაკლისი არ არის ღვინის ინდუსტრიაც და ჩვენ უკვე დავინახეთ კოვიდის დასაწყისიდან, რომ გარკვეული ჩარევები დაგვჭირდებოდა სექტორების მიხედვით და აქ, რა თქმა უნდა, ღვინის ინდუსტრიაც იგულისხმებოდა. ჩვენ ქონდა საუბარი, რომ მთავრობა ამუშავებდა გეგმას, რომელიც ბუნებრივია უნდა შეჯერდეს და განხილული იყოს კერძო სექტორთან, იმ ოპერატორებთან, ვინც დარგს წარმოადგენენ. ამიტომ ჩვენ ქონა არაერთი შეხვედრა, მათ შორის დისტანციურ ვიდეო რეჟიმში, ღვინის წარმოებელ კომპანიებთან, ასოციაციებთან, მსხვილებთან, მცირე მეწარმეებთან და ფაქტიოდ უკვე ვიცოდით მათი განწყობები და ვიცით მათი მზადყოფნა. ასევე, რა თქმა უნდა, ანალიზს ვაკეთებთ გლობალური სიტუაციის. გვესმის ჩვენ, რომ ფაქტიოდ ქვეყანა არ დარჩა ევროპაში, რომელსაც ღვინის ინდუსტრიის მიმართულებით გამოწვევა არ ქონეს. სირთულეები ბევრგან შეიქმნა, შეიცვალა. ზოგადად მოხმარების სტრუქტურა ჩვენ წარმოვიდგინეთ, რომ ძირითადად ქართული ღვინო ახალბაზრებზე მაინც მოიხმარება, რესტორნებში, სასტუმროებში, კაფებარებში და ასე შემდეგ, იმ სექტორში, სადაც დიდი ხნის განმავლობაში ფაქტიურად ჩაკეტილი იყო ეს არხი გაყიდვების და დავინახეთ, რომ მხოლოდ და ესეთი ტრადიციულ მაღაზიებში ღვინის გაყიდვები, რა თქმა უნდა, არ ანაცვლებს გაყიდვებს, რომელიც დაიკეტა. და ეს არ არის მარტო ქართული ღვინის ინდუსტრიის გამოწვევა. დავინახეთ, რომ იგივე პრობლემები გააჩნია ევროკავშირის ბევრ ქვეყანას. ჰქონდა საუბრები მე ჩემ კოლეგებთანაც ევროპაში, მათ შორის ევროკომისია იყო ჩარეული. იქაც ჯერ ამუშავებენ გეგმას, რომ ვთქვათ, რომ კაფიო გადაწყვეტილებ დღეს ევროკავშირში ამასთან დაკავშირებით მიღებულია, ჯერ არ არის, თუმცა მევენახეები იქაც ხელავენ და არის პრობლემა. რა შეიძლება საქართველოს? ახლა ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ თანამდებური პოლიტიკით სადღაც მივდივართ და ეს გეგმა სახელმწიფო ძალიან კაფიო გეგმა გააჩნია ღვინის სექტორის განვითარების. ანუ ახლა დრო რომ რაღაცნაირად გავწელოთ, რაღაცებზე ვიფიქროთ ამ ეტაპზე, ამისი მე ვფიქრობ, რომ მდგომარეო სიტუაცია არ არის, აქ ძალიან კაფიო, ძალიან თანამიმდევრული და ქმედითი ნაბიჯებია გადასადგმელი. ამიტომ ჩვენ დღეს მივიღეთ გადაწყვეტილება, ეს იყო მთავრობის დადგენილება რთველის ხელშეწყობის ღონისძიების შესახებ, რასაც წლიდან წლამდე ვაკეთებთ ხოლმე. უბრალოდ შეიძლება, ეს არის ახლა ივლისის დასაწყისში, იმისთვის, რომ სექტორი უფრო მეტად გაემზადოს. ფერმერებისთვის იყოს პროგნოზირებადი წლევანდელი რთველი და ასევე პროგნოზირებადი იყოს ღვინის წარმოებელი კომპანიები. როგორც ჩანს, პანდემიური ვითარება მსოფლიოში პირდაპირ არის მიმული ღვინის მოხმარების ჯაჭვთან, ესე თუ შეიძლება ვთქვათ, იმიტომ რომ
სახლში მოხმარებაზე მეტად, ესე იგი ვინ მოიხმარება რესტორნებში, თუ რესტორნები დაკეტილია სხვადასხვა პანდემიური ღონისძიების გამო, მოხმარება კლებულობს, შესაბამისად ვინის იმპორტი იმ ქვეყნებში აღარ ხორცელდება, შესაბამისად ჩვენ იზღუდება ექსპორტი. ანუ მოლოდინი კომპანიების მხრიდან არის ამ ეტაპზე როგორც ჩანს სკეპტიკური, შესაბამისად სახელმწიფო უზრუნველყოფს იმას, რომ ტრადიციულ ფასად, რაც ვთქვათ, ჩარშენ დაფიქსირდა, ადამიანებმა მოახერხონ ღვინის ჩაბარება იმავე ქარხნებში, სადაც იბარებდნენ. ანუ ეს ფასი იქნება განსაზღვრული და დადგენილი, თუ მაინც იმ მომენტში, როცა რთველი დაიწყება, რა განწყობაც ექნება ღვინის ქარხანას, აი ისე მოხდება ფასის დადგენა. დიახ, ალბათ ყველაზე საყურადღებო საკითხია და ფერმერებს ეს აინტერესებს, განმარტავთ, რა შეეხება მოლოდინებს ღვინის კომპანიების მხრიდან, ჩვენ ვიცოდით, რომ რა თქმა უნდა შესუსტებულია მოთხოვნა, რა თქმა უნდა ის ტრადიციული არხები გაყიდვის არამხოლოდ ექსპორტზე, უნდა აღნიშნოთ, რომ შიდა ბაზარს წარმოვიდგინოთ, რომ საქართველოში მზარდი ტურისტული ნაკადი ყავდა 9 მილიონზე მეტი ტურისტი და ეს ადგილობრივ ბაზარზე გაყიდვებსაც აისახება, შესაბამისად ჩვენ უკვე ეს შესუსტებული მოთხოვნა ღვინის კომპანიების მხრიდან, ანუ კერძო სექტორის მხრიდან რაღაცნაირად უნდა დაგვეკომპენსირებინა, გარკვეული წამახალისებელი მასტიმულირებელი ინსტრუმენტები უნდა შეგვექმნა. ამიტომაც უკვე პანდემიის პირობებში ჩვენ დავიწყეთ ამაზე მუშაობა. ეს კრიზისული ბიუჯეტი, რაც პარლამენტმა დაამტკიცა, აქ უკვე გაჩნდა რთველის დასაფინანსებლად თანხები, ანუ ბიუჯეტში უკვე იყო ეს ასახული და ახლა კონკრეტული ღონისძიებები განსაზღვრა. დიახ, ზუსტად ასეა. ჩვენ შევხედეთ ბოლო წლების განმავლობაში იმ ფასებს, როგორი რაც იყო. Ჩვენ გვესმის, რომ ძირითადად ჭარბი არის მაინც რქაწითელი და რადგანაც ვენახებში შერეულია ხშირად მწვანესთან, კახურ მწვანესთან, ამ ჯიშების სუბსიდირება ერთიან რეჟიმში ხდება ხოლმე, ხდებოდა იმ წლებში, როდესაც ვაკეთებთ. ამიტომ კონკრეტულად ამ ჯიშის ყურძენზეა პრობლემა. ძირითადად ხედავთ, რომ რა თქმა უნდა საფერავის კუთხით ჩვენ მაინც ექსპორტი მზარდი გვაქვს, ექსპორტი მდგრადი გვაქვს, მიუხედავად იმ, რომ ზრდა შეიძლება არ იყოს 2020 წელს. ამიტომ ბაზარი დაარეგულირებს და ფასი გამოჩნდება საბაზრო პირობებში, თუმცა ეს ფასი რა თქმა უნდა ჩვენი მოლოდინია, რომ ფარავს მათ დანახარჯებს, ფერმერების დანახარჯებს და გარკვეულ მოკებას ტოვებს. ყველაზე უფრო ბევრი ფერმერი არის რქაწითელის მომყვანი, ძირითად ინდუსტრიულ ზონაში, კახეთში იმ რეგიონში, რომელიც მევენახეობის კუთხით არის წამყვანი ჩვენ ქვეყანაში, და აქ რა თქმა უნდა სოციალური ელემენტი გასათვალისწინებელი იყო. რომ არა ჩვენი ჩარევა და გარკვეული პირობების შექმნა, რა თქმა უნდა საბაზრო ფასი იქნებოდა საკმაოდ რთული, რთულად მისაღები ფერმერებისთვის, შეიძლება ხარჯების პირას ყოფილიყო და მათი მოგება უბრალოდ არ იქნებოდა და მოტივაცია, რომ მომავალ წლებში გააგრძელონ თავიანთი ფერმერული საქმიანობა, არ იქნებოდა. ამიტომ 80 თეთრი არის პირობა იმ შემთხვევაში, თუ კომპანია გადაიხდის ამ ფას, მაშინ მიიღებს იმ სუბსიდიის თანხას და ეს ფაქტად აწესებს მინიმუმ გარანტიას ფერმერებისთვის. მინიმუმ გარანტია არ ნიშნავს, რომ მასზე მეტი შეიძლება არ იყოს ფასი, ეს უკვე კონიუნქტურიდან გამომდინარეობს, კი, ხარისხიდანაც გამომდინარეობს, იქიდან, რომ ამა თუ იმ ადგილწარმოშობის ზონაში შეიძლება მეტი მოთხოვნა იყოს. ამიტომ მინიმუმის სტანდარტი, რომელიც ამ სოციალურ დაცულობას უქმნის ფერმერებს, ეს განისაზღვრა ამ დადგენილებით, რომელიც დღეს მივიღეთ, და აქ ერთი რამ საყურადღებოა და აღსანიშნავია, რომ ეს არის ალბათ მაქსიმუმზე მაქსიმუმი, რაც შეიძლება ქვეყანამ ფინანსური რესურსების კუთხით დღეს გააკეთოს. პირადად თქვენი პროგნოზი და განცდა როგორია? პრემიერმაც აღნიშნა, 2019 წელი იყო რეკორდული, 94 მილიონი ბოთლი გავიდა ექსპორტზე. რამდენად შეიძლება ეს შემცირდეს 2020 წელს, ან შესაძლებელია თუ არა ამ რიცხვის შენარჩუნება? დიახ, ჩვენი მიზანია პირდაპირ ვთქვათ, გურამრობ შევინარჩუნოთ ეს ნიშნული, თუმცა ეს ნიშნული წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ ყოველ წელს ბოლო წლებში შევეჩვიოთ, რომ ქონდა მზარდი ექსპორტი. ანუ ჩვენი ინდუსტრია აწყობილია ზრდაზე. ეს რთული პერიოდია, როდესაც სტაბილურია პერიოდი, მეტნაკლებად გასაგებია, და სახელმწიფო მინიმალურად ერევა. ევროპის ქვეყნები ამ სტაბილიზაციამდე მივიდნენ ბოლო წლებში, თუმცა სახელმწიფო ინტერვენციები იყო ძალიან დიდი ტრადიციულ მეღვინეობის ქვეყნებში ევროპაში. საქართველოში აქ მივდიოდი, ჯერჯერობით ინდუსტრია იყო ფაქტიურად აღდგენის პირობებში, ანუ ვენახები ხელახლა შენდებოდა, რომელიც ეს ფართობები ჯერ კიდევ შორს არის იმ ფართობებთან, რომელიც იგივე საბჭოთა პერიოდში საქართველოს ქონდა. ამიტომ მე ნახე გადაცემის 80-იან წლამდე, როგორც მე აღმოვაჩინე, როდესაც გორბაჩოვის ანტიალკოჰოლური კამპანია იყო, საქართველოში ვენახების ფართობები განახევრდა, იმიტომ რომ აღარ იწარმოებოდა, აღარ იყო ამის ინტერესი და აღდგეს. ჩვენ რამდენიმე წუთი დაგვრჩა და ცოტა უფრო გლობალურად შევხედოთ ამ საკითხს. აი, როდესაც 240 მილიონ დოლარს მიაღწია ამ ექსპორტმა, თუ არ ვცდები, 2019 წელს, და ეს 2013-ში იყო 120 მილიონი.
რა პოლიტიკა, რომელსაც თქვენ ატარებთ ამ წლების მანძილზე, იმ ფონზე, როდესაც არსებობს ოპონენტების ძალში და პოლიტიკურ ოპონენტებს გულისხმობ დიდი სკეფსისი და უნდობლობის დანერგვა, რომ სოფლის მეურნეობაში ჩადებული თანხები ეს არის გადაყრილი, აი ამ ფონზე რა პოლიტიკამ განაპირობა სხვადასხვა მიმართულებით, როგორც ვენახების კადასტრიზაცია და ასევე ხარისხის კონტროლი, რამ განაპირობა აი ამ მაჩვენებელზე გასვლა? კი, პირველ რიგში სახელმწიფო პოლიტიკას გულისხმობ, არა კერძო სექტორს. ზოგადად ვიტყვი სოფლის მეურნეობაზე, რომ ის ჩვენი ექსპორტის 1/3 აგროსასუსტო პროდუქტები და მას აქვს პოტენციალი, რომ გაიზარდოს ორჯერ და სამჯერ, ანუ რამდენიმე მილიარდი იყოს, ისე რომ სკეპტიციზმი მეგონი უნდა გადავდოთ. რაც შეეხება დღეს პოლიტიკას თანამდებობას, აქ ნიშნავს პირველ რიგში რეპუტაციის შექმნა და ცნობადობის ჩამოყალიბება საერთაშორისო ბაზრებზე, იმიტომ რომ ქართული ღვინო იყოს მოთხოვნა. ჩვენ გვესმის, რომ ერთ ტრადიციულ ბაზარზე იყო ქართული ღვინო ჩამოკიდებული, დღეს ქართული ღვინო 50-მდე ქვეყანაში იყიდება და მიუხედავად რუსეთის დიდი წილისა, ჩვენ გაყიდვებში ჩვენი გაყიდვები იზრდება ფაქტიოდ ყველა იმ ახალ მიმართულებაზე, სადაც საქართველო არის წარმოდგენილი მიმართულებაში, სადაც ჩვენ მუშაობ და ღონისძიებებს ვატარებთ. ეს ერთი ნაწილია. მეორე არის ხარისხის სტაბილურობა და აქ ხარისხის კონტროლის ის ღონისძიებები, რომელიც დამკვიდრდა და რომელიც ხორციელდება, ფიქრობ, არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ქართულ ღვინოს ქონდეს სანდოობა. ან წლიდან წლამდე ხარისხი ქართული ღვინის უმჯობესდება. თუმცა ხარისხი არ იბადება მხოლოდ ღვინის საწარმოებში და ღვინის საწარმოების ტექნიკური აღჭურვა, მოდერნიზაცია, ეს ყველაფერი იყო აგროკრედიტის და სხვა იმ ინსტრუმენტების შედეგი, რომელიც სახელმწიფოს სოფლის განვითარების პოლიტიკის მიმართულებით ჰქონდა. მაგრამ ხარისხი, რა თქმა უნდა, იბადება ასევე ვენახებში. ვენახების, ახალი ვენახების გაშენება, რომელიც ასევე სახელმწიფოს მხრიდან ხარდაჭერილი იყო, რა თქმა უნდა, გვაძლევს საშუალებას, რომ უფრო უკეთესი პროდუქტი მივიღოთ. მაგრამ აქ მნიშვნელოვანია ფერმერების პასუხისმგებლობაც და არ შეიძლება არ გამოვიყენოთ თქვენი ეთერი და არ აღვნიშნოთ ჩვენ დღესაც გვესმის, რომ ძალიან ბევრი ფერმერი მიმართოს პრაქტიკას, რომელიც ძალიან წარმოუდგენელია. მაქსიმალურად დატვირთვა იგივე ვენახების, რაც რაოდენობაზე მეტი აქცენტი, ეს საბოლოოდ, რა თქმა უნდა, არ მოგცემს იმ შედეგს, რომ ჩვენი ქართული ღვინოს მეტი სახე მეტად გაუთქვათ სახელი, მეტად იყოს კონკურენტუნარიანი საერთაშორისო ბაზრებზე. აქ პასუხისმგებლობის ელემენტები ძალიან დიდი, მხოლოდ კონტროლი და მხოლოდ კონტროლის ღონისძიებები ამას ვერ აუ. ამიტომ მეტი განათლება, მეტი კომუნიკაცია და რა თქმა უნდა მეტი პასუხისმგებლობა ყველა მოთამაშის მხრიდან, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პირობა იმისთვის, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ ის პოზიტიური დინამიკა, რომელიც ღვინის სექტორში ბოლო წლების განმავლობაში ჩამოყალიბდა. გარდა იმისა, რაც აღნიშნეთ და როცა გადაივლის ეს პანდემია, რა არის ის მიმართულება, რაც ამ ვენახებას ჭირდება? მივხვდი ლოგიკას, რომ ვენახი ეს არ არის, ვთქვათ, რაღაცა საბადო, მაგალითად წიაღისელი, რომელიც შეიძლება რაც მეტი დატვირთვით ამუშავოთ, ვთქვათ, მეტი ნედლეულს ამოიღებ, ის უნდა გავიდეს თავის რაღაც საბაზისო მაჩვენებელს და წლიდან წლამდე უზრუნველყოს ზუსტად ერთ და იგივე რაოდენობის და ხარისხის წარმოება. რა არის შემდეგი ნაბიჯი ამ მიმართულებით, რას ფიქრობთ იმისათვის, რომ ეს მევენახეობა უფრო მეტ განვითარდეს სწორი მიმართულებით? სად გვაქვს ჩავარდი? დიახ, ეს არის ალბათ მეტი ცოდნა, მეტი კვალიფიკაცია, მეტი განათლება და ასევე, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ნიუანსი, რომელიც უკავშირდება ხარისხიანი პირველადი ნედლეულის წარმოებას. ამ კუთხით დაწყებულია აღრიცხვა, მიკვლევადობა, პასპორტიზაცია, ელექტრონული კადასტრი, თქვენ თვითონაც აღნიშნეთ, ეს არის მნიშვნელოვანი პირობა, რომ კონკრეტული ადგილწარმოშობის ღვინოების რეალური მიკვლევადობა მოხდეს და ეს არის ნდობის ერთ-ერთი პირველი ფაქტორი, რომელიც მომხარებელს შეიძლება ამ კონკრეტული დასახელებების ღვინოების მიმართ ჰქონდეს. მე აღარ საუბრობ ღვინის ეტაპზე, ანუ ღვინის საწარმოებში კონტროლი და ასე შემდეგ, რაც რუტინაა და რაც ბოლო წლებში მაღალ დონეზე ხორციელდება, რომ ამაზე კომენტარს არ გავაკეთებ, მაგრამ უკვე ვენახების ნაწილში ჩვენ გვინდა ასევე ხარისხენის გავი მასალა და ის, რომ ჩვენ ამაყივართ ბევრი ქართული ენდემური ჯიშით, ეს არ არის საკმარისი პირობა. საკმარისი პირობაა მათ შორის ამ კონკრეტული ჯიშების კონკრეტული კლონების სელექცია და უფრო ხარისხიანი პროდუქტის მიღება. ასევე საუბარია იმაზე, რომ სერტიფიცირებული ხარისხიანი სარგავი მასალა უნდა ქონდეს და ეს მარტო ვენახს არ შეეხება, ყველა მრავალწლიან კულტურაში ეს გამოწვევა. თუმცა ამისთვის შეიქმნა სისტემა საკანონმდებლო დონეზე, ანუ პოლიტიკა ჩამოყალიბდა. შემდგომ, რა თქმა უნდა, ამას ახსულება ჭირდება, ლაბორატორიული შესაძლებლობები ჭირდება, ბევრი სხვა რამ კონტროლის კუთხით, რომელიც ინერგება სამინისტროში და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამას აუწყოს ფეხი უკვე კერძო სექტორმა, იმ სანერგე მეურნეობებმა, რომლებიც ასევე ვითარდება და მათი ხელშეწყობის ღონისძიებით ჩვენ პოლიტიკაში გათვალისწინებთ. დიდი მადლობა, ბატონ ლევან, მე მგონი ძალიან დროული იყო დღეს ამ ინიციატივის გახმიანება, იმიტომ რომ ფერმერებს გაუჩნდეთ და მევენახეებს მოლოდინი რა ელით მას მომავალში. მადლობა კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა. ერთიანი ეროვნული გამოცდები დაიწყო 6 ივლისს და დასრულდება 25 ივლისს. სამაგისტრო გამოცდები 1 აგვისტოდან 4 აგვისტომდე გაგრძელდება.
ახალი კორონავირუსის გავრცელების პრევენციასთან დაკავშირებული წესები უკვე შემუშავებულია. აბიტურიენტი ვალდებულია ატაროს პირბადე და იცვას საგამოცდო პროცესის მონაწილე სხვა პირებისგან სოციალური დისტანცია. მითითების შემთხვევაში დაიმუშავოს ხელების დეზინფექციო ხსნარიც. ჩვენ ვისაუბრებთ ამ თემებზე განათლების მინისტრის მოადგილესთან, ალბათ ნუნო მიცკევიჩთან, რომელიც ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის სტუმარია. მოგესალმებით, ალბათონო ნუნო. ძალიან დიდი აჟიოტაჟი უძღოდა რამდენიმე კვირიანი გამოცდების დაწყებას და ბევრი ადამიანი მოკლედ ნერვიულობდა, როგორ ჩატარდება, როგორ იქნება. ხშირ შემთხვევაში ეს იყო ხოლმე სასაცილო ნაწილი საზოგადოების მხრიდან, იმიტომ რომ ის პირობები, რომლებზეც კეთდებოდა აქცენტი, რომ ჭირდება აბიტურიენტს, მაგალითად, როცა მე ვაბარებდი, უბრალოდ ბუნებაში არ არსებობდა. როგორ შეაფასებთ, როგორ დაიწყო ეს პროცესი და როგორ მიმდინარეობს უკვე სამი დღეა დაწყებულია გამოცდები? მოგესალმებით. პირველს ყოვლისა მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. 6 ივლისს დაიწყო ქვეყნის მასშტაბით ერთიანი ეროვნული გამოცდები და 24 საგამოცდო ცენტრში მიმდინარეობს პროცესი. როგორც უკვე მიმდინარე დღეებიდან ჩანს, საკმაოდ მშვიდად, მოწესრიგებულად მიდის თვითონ საგამოცდო პროცესი. ამასთან ერთად ჩვენმა აბიტურიენტებმა გაითავისეს და გაიზიარეს ყველა ის რეკომენდაცია, რომელიც მოწოდებული იყო და მათ მაღალ თვითშეგნებაზე და პასუხისმგებლობაზე შეგვიძლია ვისაუბროთ, რადგან არც ერთი შემთხვევა არ ყოფილა მათი მხრიდან რაღაცა თუნდაც პრეტენზიის გამოთქმის საგამოცდო პროცესის მიმართ და ისინი მხოლოდ და მხოლოდ დადებით გამოხმაურებას, ასე ვთქვათ, გვიზიარებენ და დადებითად აფასებენ თვითონ აბიტურიენტები მიმდინარე პროცესებს. როგორც თქვენ აღნიშნეთ, რასაკვირველია, დაგეგმვის პროცესში იყო ვნებათა ღელვა და როგორც მოგეხსენებათ, განათლების სამინისტრომ იმ თავითვე პანდემიად გამოცხადებისთანავე ახალი კორონავირუსული ინფექციის ორგანიზება დაიწყო საერთო რეკომენდაციების მიხედვით, რაც იყო ქვეყნის მასშტაბით მოწოდებული ჯანდაცვის სამინისტროს მიერ. შემდგომ უკვე ჩამოყალიბდა უწყებათა შორისი, ასე ვთქვათ, შტაბი შეიქმნა, შეიქმნა სამუშაო ჯგუფი, რომელიც ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობდა ყველა იმ წესზე და რეკომენდაციაზე, რომელიც შემოთავაზებული, ასე ვთქვათ, ეპიდემიოლოგიური სიტუაციის გათვალისწინებით იყო ქვეყნის მასშტაბით. ჩვენ ძალიან არ გვინდოდა ყოფილიყავით, ასე ვთქვათ, ხისტები, ამიტომაც გაიწელა დრო რეკომენდაციების, ასე ვთქვათ, გასაჯაროების, რადგანაც იცით, რომ ყოველდღე ხდებოდა განახლება, გადახედვა და ჩვენ იმ უსაფრთხო გარემოსთან ერთად ვცდილობდით შეგვექმნა აბიტურიენტებისთვის კომფორტული გარემო, სადაც მათ საშუალება მიეცემოდათ მაქსიმალურად გამოევლინათ ის ცოდნა, რომლითაც მივიდოდნენ საგამოცდო სივრცეებში. მოგეხსენებათ, რომ დღეისათვის უკვე მეოთხე დღეა და COVID-თან დაკავშირებული შემთხვევები რამდენიმე მაღალი სიცხით აბიტურიენტების გამოცხადების სულ ერთეული შემთხვევები ჰქონდა. არც ერთთან არ დადასტურდა COVID ინფექცია PCR ტესტირების შედეგად და ჩვენ ვართ იმდენად მოქნილები და იმდენად, ასე ვთქვათ, მორგებული თითოეული აბიტურიენტის ინტერესზე, რომ ვცდილობთ და ასეც იქნება, რომ არც ერთი აბიტურიენტი მაღალი სიცხის გამო არ მოიხსნება საგამოცდო პროცესიდან, ისე რომ ჩვენ განათლების სამინისტრო დღეს უკვე ვაცხადებთ, რომ მთლიანად ვიღებთ პასუხისმგებლობას, თუ არ იქნება COVID-თან დაკავშირებული შემთხვევა და არ დადასტურდება PCR ტესტირებით, რომ ღმერთმა არ ქნას და თუ არ იქნება ამ შემთხვევაში დადებითი PCR ტესტი, ჩვენ არც ერთ აბიტურიენტს არ მოხსნით გამოცდები. ყველა აბიტურიენტი გამოცდაზე მოსულსაც გადის თერმოსკრინინგს. იმ შემთხვევაში, თუ გამოჩნდა სიცხე, ის იმ დღესვე იკეთებს ამ ტესტს. დიახ, ეხა დავაზუსტებ, იცით, რომ ჩვენთან რამდენიმე სივრცეა მოწყობილი, ეს გახლავთ უპირველეს ყოვლისა სპეციალური საჭიროებების აბიტურიენტებისთვის. ამასთან ერთად ჩვენ გვაქვს სივრცე, ასე ვთქვათ, სარეზერვო, რომელიც 37.5-მდე, ასე ვთქვათ, აბიტურიენტებისთვის იყო მომზადებული და მათ ემსახურება და ამასთან ერთად გამოიყო სივრცე, სადაც უკვე სხვა ტიპის ფიზიკური ბარიერია სამი მხრიდან შემოსაზღვრული და აბსოლუტურად იზოლირებული ულად განთავსდებიან ის პაციენტები, რომლებსაც არ აქვთ PCR ტესტირება გაკეთებული და აღმოაჩნდებათ 37.5-ის ზემოთ სიცხე. ისე რომ ჩვენ ვიზრუნეთ ამ აბიტურიენტებზე, ისინი დაშვებული იქნებიან იზოლირებულად გამოცდაზე, დაწერენ ტესტებს და გამოცდის შემდგომ მოხდება მათი PCR ტესტირებით გადამოწმება. გავითვალისწინებთ ბოლო დღეების დინამიკას, ჩვენ ყოველდღურად ვიგებთ
ახალი შემთხვევების შესახებ და ბოლო დღეებში პრაქტიკულად გვაქვს ერთეული შემთხვევები და ისიც ზუსტად არის დადგენილი, რომ არის მთლიანად იმპორტირებული კარანტინის ზონაში, რაც ნიშნავს, რომ პრაქტიკულად შიდა გადმოცემა აღარ არის და თითქმის ნულთან არის მიახლოებული იმის შანსი, რომ ეხა ქვეყანაში მაცხოვრებელ და გარედან უახლოეს წარსულში არ შემოსულ აბიტურიენტს ეს გამოვლინდეს. იმ შემთხვევაში თუ მაინც მსგავსი რამ მოხდა და დაუდასტურდა თქვათ რაღაცნაირი რაღაც მანქანებით აბიტურიენტს, მას მოუწევს სავარაუდოდ ალბათ უკვე გადაყვანა სხვა სტაციონარში და ნუ არ გაუმართლებს, რომ წელს ვერ ჩააბარებს გამოცდებს. სამწუხაროდ თუ კი PCR ტესტირების შემდგომ დადებითი აღმოჩნდება შედეგი, მაშინ ასეთ აბიტურიენტს უკვე ჯანდაცვის სისტემა გადაიბარებს, ასე ვთქვათ, და უკვე ყველა იმ ღონისძიებას დიახდა. ეს უკვე ჩვენ არ ვიცით, მას იცით, რომ ინდივიდუალურია ხანგრძლივობაც და ჩვენ უკვე დიახ, პანდემიის გარდა, ანუ თავი არის გარდა იმისა, რომ არსებობს COVID-ის რისკი, შესაბამისად რეგულაციები, რაც საჭირო არის პრევენციისთვის, ანუ თავი შიში გამოითქმება სწორედ ამ კუთხით, რომ თუ არ იქნება კონდიციონერი ოთახში, იქნება მაღალი ტემპერატურა, თუ სტუდენტებს ეკეთებათ პირბადე, გაუძნელდებათ სუნთქვა და ეს ყველაფერი იმოქმედებს მათ შედეგიანობაზე. ეს თავიდან იყო შიშები, ეხა უკვე გამოცდები დაწყებულია. როდესაც დაიწყო ეს პროცესი და ამ რეგულაციების სტუდენტებმა, აბიტურიენტებმა დაიწყეს წერა, რა გამოჩნდა თქვენი დაკვირვებით? შეიქმნა თუ არა პრობლემა? დიახ, უპირველესი რაც იყო პანდემიის, ასე ვთქვათ, გამოცხადების თანავე იყო ის ზარებიც ხელხაზზე და ჩვენს მომართვები რამდენად იქნებოდა უსაფრთხოება, უზრუნველყოფილი და ამასთან ერთად უკვე წამოეწია ის ზარებიც და ის მოთხოვნები, რომ ყოფილიყო კონდიცირება, ყოფილიყო პირბადე არ ქონოდა აბიტურიენტს, მაგრამ მოგეხსენებათ, რომ დღეის დგომარეობით ჩვენს ქვეყანაში დახურულ სივრცეებში არის მოთხოვნა პირბადის ტარების, მაგრამ ჩვენ გავითვალისწინეთ ის სპეციფიკა, რომ აბიტურიენტი განთავსებული არის ფიზიკური ბარიერით, არის გამიჯნული მეორე აბიტურიენტისგან, მას აქვს ინდივიდუალური სივრცე, რომელიც სოციალური დისტანციის გათვალისწინებით არის დაგეგმილი ყველა სივრცესა გამოცდო და ამასთან ერთად მან არ უნდა ისაუბროს წერის პროცესში. ამის გათვალისწინებით გამონაკლის შემთხვევაში თუ კი პირბადე უხსნის მისთვის რაიმე დისკომფორტს წარმოადგენს, მას უფლება ეძლევა, რომ მოიხსნას პირბადე და ამ დათმობაზე ჩვენ წავედით და ის რაც დღეს მიმდინარეობის პროცესში გამოვლინდა, მხოლოდ და მხოლოდ დადებითია გამოხმარება, მაგრამ უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ ყავს აბიტურიენტები, რომლებიც თვლიან, რომ მათივე უსაფრთხოებისთვის უკეთესია ეკეთოთ პირბადე და ისინი მთელი საგამოცდო პროცესის განმავლობაში არიან პირბადეებით და ასე წერენ ტესტებს. ისე რომ ეს მათი არჩევანია, რეკომენდაცია, ასე კურია ძალაში რჩება პირბადეების ტარების, მაგრამ ეს შეზღუდვა წერის პროცესში, როცა ისინი კომუნიკაციაში არ არიან სხვა ასე ვთქვათ, გამოსაცდელ პირებთან, ან ორგანიზატორებთან და ადმინისტრაციის წარმომადგენლებთან, ასეთ შემთხვევაში მათ ეძლევათ უფლება და მშობლების დასამშვიდებლად ვიტყვით, რომ ძალიან მინდა კიდევ ერთხელ მივმართო აბიტურიენტების ოჯახებს და გულშემატკივრებს, რომ ჩვენ გვინდა, რომ გვენდოთ და ის გარემო, რომელიც მათთვისაა შექმნილი, არის ყველანაირად უზრუნველყოფილი, რომ მაქსიმალურად გამოავლინონ ცოდნა და გვინდა, რომ ვთხოვოთ წელს განსაკუთრებულ პირობებში წერ და გვესმის, რომ მათთვის გულშემატკივრობა მნიშვნელოვანია, მოყვებიან აბიტურიენტებს და საგამოცდო ცენტრების გარშემო არის საკმაოდ მაღალი კონცენტრაციით და საკმაოდ დიდი ჯგუფები წარმოდგენილი და კიდევ ერთხელ ვისარგებლებ თქვენი ეთერით და ვთხოვ, რომ წელს მაქსიმალურად შევიკავოთ თავი ფიზიკურად აი ამ გულშემატკივრების ჯგუფებში. ეს არის რაღაცა ქართული პრაქტიკა, რომელიც მოდივნად იყო და რომელიც აი ეს არის ერთადერთი პროცესი და ჩვენც გვინდა, რომ რაღაცნაირად მაქსიმალურად გაკონტროლდეს, რადგანაც როდესაც გამოდის ჩვენი აბიტურიენტი, ყოველას ინტერესი აქვს რა იყო საკითხთან დაკავშირებით და აი ეს დისკომფორტი რაც მათ უკვე ჩვენ დაგვრჩა ერთი წუთი ზუსტად და იქნებ შევეხოთ ესეთ მნიშვნელოვან საკითხს, როგორც არის ოკუპირებულ ტერიტორიაზე არსებული საქართველოს მოქალაქეები, რომელთაც უწევთ იქ ცხოვრება, იქ არსებენ ადამიანები, რომელთაც აქვს აბიტურიენტის ასაკი და ისინი ცდილობენ, რომ გადმოვიდნენ და ეს საზღვარზე გადმოსვლა, ამ გამყოფ საოკუპაციო ზოლზე გადმოსვლა არის რთული, ხშირად ვიგია, რომ მეტეს შემთხვევაში ამასში მას ხელს უშლიან მათ და ცნელდება წელს რა ვითარება გვაქვს ამ კუთხით, გვაქვს თუ არა რაღაცნაირად ნაკადი იქიდან, ან გვაქვს თუ არა მონაცემები, რომ სურვილი იყო, მაგრამ ვერ შეძლეს გადმოსვლა.
მოგეხსენებათ, რომ ყავს მსურველები და ეს რასიკულია ძალიან კარგი და მისასალმებელია, მაგრამ ის აბიტურიენტებიც კი, რომლებაც ვერ მოახერხეს რეგისტრაცია და ის აბიტურიენტები, რომლებიც ვერ მოახერხებენ ერთიანი ეროვნული გამოცდების ჩაბარებას და ფიზიკურად გადმოსვლას საგამოცდო პროცესში ჩართულობას, წელს ისინი ჩაირიცხებიან გამოცდების გარეშე და ამასთან ერთად სახელმწიფოს მიერ მათთვის არის განსაზღვრული სასწავლო გრანტი მაქსიმალური ოდენობით მათ მიერ შერჩეულ უნივერსიტეტებში იქნებიან ისინი წელს ჩარიცხულები, ისე რომ მაქსიმალურია მხარდაჭერა. ეს არის ნამდვილად მაქსიმალური მხარდაჭერა, რაც შეიძლება გაკეთდეს და ძალიან მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, განმარტებებისთვის. დღეს დღევანდელი დღის ქრონიკა დასრულებულია. ეთერში დავუდგენთ ხვალ 5 საათიანი ქრონიკის შემდეგ. ნახვამდის.